გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე ვარ. დღევანდელი გადაცემის ანონს მარიამი გაგაცნობთ. მოგესალმებით. 20 იანვრის ჰეშთეგის ფარგლებში ორ მნიშვნელოვან ამბავს გამოეხმაურებით. ერთი მათგანი სოციალური აგენტების გაფიცვას, ხოლო მეორე სანატორიუმ ქართლის შენობაში მცხოვრებ დევნილებში ეხება. საზოგადოების ეს ორივე ჯგუფი ბოლო პერიოდის განმავლობაში უწყვეტ რეჟიმში აპროტესტებს გაუსაძლის საცხოვრებელ და შრომით პირობებს. ორივე თემას ვრცლად მიმოვიხილავთ სტუმრებთან ერთად თემატური ვიდეოების თანხლებით, ასე რომ დარჩით ჩვენთან და გამოხატეთ საკუთარი აზრი ჰეშთეგის Facebook გვერდზე. ახლა კი დავიწყოთ პირველი თემით. მიმდინარე კვირის ორშაბათი დღიდან საქართველოს სხვადასხვა რეგიონში სოციალური აგენტები გაიფიცნენ. პროტესტმა მოიცვა არაერთი მუნიციპალიტეტი. რთული მეტეოროლოგიური მდგომარეობის მიუხედავად პროტესტი ახლაც გრძელდება. სოციალური აგენტები შრომითი პირობების გაუმჯობესებას მოითხოვენ, რაც თავის მხრივ ღირსეულ ანაზღაურებას, სამედიცინო დაზღვევას, ტრანსპორტირების უზრუნველყოფას და მრავალ ყოველდღიურ საჭიროებას მოიცავს. სოციალური აგენტების ამჟამინდელი ფიქსირებული ანაზღაურება 200-დან 350 ლარამდე ფარგლებში მერყეობს. ამ თანხას თითოეულის შევსებულ დეკლარაციაზე ნამატიც აქვს, თუმცა ჯამურად თვიური შემოსავალი ხშირად მათი გადაადგილების ხარჯსაც კი ვერ სწდება. ფაქტობრივად სოციალური აგენტები მიღებულ ხელფას უკანვე აბრუნებენ. პროტესტის მრავალი კერიდან ერთ-ერთი ბათუმია, სადაც ეს დღეები აჭარის სხვადასხვა მუნიციპალიტეტში მომუშავე სოციალური აგენტები ერთიანდებიან. სპეციალური გენერირებული სია ჩამოდის ავტო განაცხადის საფუძველზე. ეს სია უნდა მივიდეთ სააგენტოში, გადმოგვეცეს გარკვეული მოქალაქეთა რაოდენობა არის ამ სიაში, ოჯახები, მაგალითად ვინც შემოიტანა განაცხადი ორი დღის, სამი დღის, ერთი კვირის შუალედში, უნდა გადავხედოთ ამ სიას, დავამუშაოთ რამდენი ოჯახის წევრი არა მისამართია და უნდა გავიდეთ მისამართებზე. ეს მისამართები შეიძლება დღეში ჩვენ გვაქვს 10 ოჯახის მაქსიმუმ 10 ოჯახში ვიზიტის უფლება, მაგრამ ეს 10 ოჯახში შეიძლება წავიდეთ, იქიდან დაგხვდეთ 3, 5, 7, მოძრაობთ მუნიციპალური ტრანსპორტით და გესმით, რომ ეს მუნიციპალური ტრანსპორტი ყველა სადარბაზოსთან და ყველა ეზოში არ მიდის. ამიტომ რაღაც ადგილი ასეთ ამინჩი უნდა გაიარო ფეხით. ქალაქი ბათუმსაც აქვს მაღლობი უბნები, სადაც ძალიან რთულია და არც ერთი მუნიციპალური ტრანსპორტი არ მიდის და 3 და 4 კილომეტრიც კი ფეხით, მაგალითად თოდოგაურის თავში, რომელიც ქალაქს ეკუთვნის, სოფელ თოდოგაურის თავში, ავსულოთ ფეხით. ამჟამად ახლა გვაქვს ჩვენ 200 ლარი ძირი ხელფასი და ერთ ვიზიტზე, ანუ ერთ სრულ შევცილ დეკლარაციაზე 4 ლარი და 80 თეთრი ხელზე. მაგრამ თუ ვიზიტზე არ დაგხვდა ოჯახის წევრები, ანუ ხდება მოსილი, განმეორებით უნდა გავახორციელოთ მეორე ვიზიტი და ასევე მესამე ვიზიტით. ისევ 4 ლარი 80 თეთრიდან. ჩვენი მოთხოვნები და არის, რომ ღირსეული ხელფასი ვითხოვთ 100% მომატებას, ნუ 200 ლარიდან 400 ლარამდე. 100% არ არის 2000 და 5000 და ერთეულ დეკლარაციაში 6 ლარი, 4 ლარი და 80 თეთრი ვიღებთ, გავხადოთ, ეს გავაორმაგოთ. ანუ 6 ლარი გვერიცხება, 12 ლარი დაგვერიცხოს და 10 ლარი დაგვრჩება ხელზე. ასევე სამედიცინო დაზღვევა გვინდა, რომ სახელმწიფომ დაგვაზღვიოს თავისი ხარჯით, კონდეს ნორმალური საბაზისო პრიგი მაინც დაზღვევა. შეხვედრები მაქვს იმ გაჭირვებულ გოლთან, რომელსაც რეალურად ესაჭიროება დახმარება და არაერთი ფაქტი ყოფილა, თუნდაც შეურაცხყოფისა, თუნდაც რაღაც ფიზიკური დაპირისპირებისა, იმის გამო, რომ თუნდაც ვერ მიუღიათ სოციალური ქულა. ელემენტარულად ჩვენი პირობები უნდა იყოს გაუმჯობესებული. უნდა ვიყოთ პირველ რიგში ჩვენ თანამშრომლები სააგენტოს დაცულები, რათა შევძლოთ აი ამ ხალხთან რეალურად მუშაობა. მე როგორც ვთვით, კომუნიკაცია იყო მხოლოდ სატელეფონო ჩვენი სოლიდარობის ქსელის თავმჯდომარესთან და ანუ რაღაც დააკმაყოფილეს თითქოს და გააჟღერეს, რომ ხელფასები მოიმატებს 40-60%-ამდე და ამაზე მეტი რა გინდათ, მაგრამ კონკრეტულად რომ სააგენტოდან დასაქმებელი გამოქმაურებოდა და ასეთი ფაქტები არ ყოფილა. ვითხოვთ ას ხელფასების 100%-იან ზრდას, გზის ხარჯის ანაზღაურებას, დაზღვევას და ასევე ვითხოვთ და ვთხოვთ ბატონ პრემიერს და ბატონ მინისტრს, რომ გამოვიდნენ კომუნიკაციაზე, შეხვდნენ და გადავწყვიტოთ ეს პრობლემა. სპეციალისტი ვარ მოგეხსენებათ, მუშაობ საპენსიო ბაზებთან, დამუშავებულ საპენსიო საქმეს ვანთავსებ ბაზაში 9-დან 6 საათამდე მსახურებით ბენეფიციარებს. ჩვენთან მოგეხსენებათ, ყველა სახის ადამიანი მოდის. ჩვენ ის
ახსოვს, რომ ინფლაციასთან დაკავშირებით ჩვენი ხელფასები არის ძალიან მიზერული, 350 ლარი. Და წარმოიდგინეთ 350 ლარში რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, ოჯახში უნდა მიიტანოს, თუ თავისთავად მოუაროს ტრანსპორტი, გადაადგილება. Მე დავდივარ სოფლიდან. ჩვენი ტრანსპორტი გაძვირებულია ლარნახევარით და შესაბამისად უნდა მოგვექციოს ყურადღება, რომ ჩვენ გქონდეს ნორმალური ხელფასები, რათა ვიარსებოთ და მოემსახუროთ და ვიდგეთ სადარაჯოზე, სახელმწიფო სადარაჯოზე. სამუშაო პირობებსაც შეეხება საკმაოდ რთული არის, იმიტომ რომ რეგულარული მდგომარეობა ხოლმეშიც, ანუ ქალაქებთან შედარებით უფრო მანქანში ცხოვრობ და დიდ მანძილზე გვიწევს სიარული, ხანდახან გვიწევს ანუ მენაშნოთან, ანუ იმასთან დავრჩეთ 50-40 კილომეტრიც კი გვიწევს გავლა, ანუ სარიგზა გასვლა, რომ ბენეფიციათა მივაღწიოთ. აი კედან დაბრუნება მითუმეტეს მაღალმთიანში საკმაოდ რთული არის. მარშრუტებით ვერ ვისარგებლეთ, იძულებული ვართ ან ტაქსით ვიმოძრაოთ, ან ვისასწავლოთ საკუთარი ავტომობილით და არანაირად არ ყოფნის ხარს, არც გადაადგილების ხარს არ ყოფნის და არც ოჯახში ხო რა ასა უნდა მიიტანო, ჩვენს ოჯახი ყოფს და თუ ოჯახში რამე ვერ უნდა მივიტანოთ, რა აზრიაქვს ასეთ მუშაობას? პანდემიის პერიოდში არ გავჩერებული ვარ მუშაობით. პანდემიის პერიოდში მოთხოვნები, ან ხელფასი დამატონ, ანუ არ გყავს ჩვენ სამსახურს არც ავტომობილი, არც საწვავი. გადაადგილების ხარჯი არ არის, ანუ არ გვაძლევენ გადაადგილების ხარჯს, ეს იქნება, ხვალ იქნება, დაპირებები არის ხელშეკრულებები, თვითონ ციტატიანი ხელშეკრულებით, ანუ ხმის ამაღლების უფლებასაც კი არ გვაძლევენ, იმას ნიშნავს ერთიანი ხელშეკრულება. მეტი ხალხი არის, რომ 10 და 15 წელია მუშაობს და ერთიანი ხელშეკრულებებით. როგორც ხედავთ, ისტორიები მსგავსია და შრომითი უფლებების მრავალმხრივ გაუმჯობესებას უკავშირდება. ამ და სხვა მომიჩნევე საკითხებზე საუბარს სოლიდარობის ქსელის გენერალურ მდივანთან რევაზ კარანაძესთან ვიწყებთ. რევაზ, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაინტერესდით ამ თემით. რევაზ, გამარჯობა კიდევ ერთხელ. ამჯერად სოცაგენტები ჯანდაცვის მინისტრთან შეხვედრას ითხოვენ, ხელფასის 100%-იან მატებას, სატრანსპორტო დანახარჯების ანაზღაურებას, რეგიონსა და თბილისში დასაქმებული სოციალური აგენტებისთვის ანაზღაურების გათანაბრებას, ანაზღაურებულ დეკრეტულ შეგულებას და აგრეთვე პროფკავშირებთან კოლექტიური ხელშეკრულების გაფორმებას. გასული დღეების განმავლობაში ჯანდაცვის სამინისტროსთან რა ტიპის კომუნიკაციები იყო საინტერესოა და ვთქვათ, იყო თუ არა რაიმე შემხოდრი ნაბიჯები მათგან? გასაგებია, მე ხა როგორც მინდა უბრალოდ ერთ შეესწორება შევიტანო, ეს არ არის მხოლოდ სოციალური აგენტების აქცია, ეს არის სოციალური აგენტების თანამშრომლების გაფიცვა. სოციალური აგენტები არიან ერთ-ერთი პროფესია სხვა პროფესიებთან ერთად, აქ არიან სპეციალისტები, საპენსიო საკითხებზე მომუშავე ადამიანები, ისინიც გასცემენ პენსიებს და ამავდროულად აქ ასევე არიან იურისტებიც, ის იურისტები, რომლებიც იცავენ სააგენტოს ინტერესებს. ეს არის ფართომასშტაბიანი გაფიცვა, რომელიც არის თითქმის ყველა რეგიონში საქართველოსი და 400 მეტი თანამშრომელი არის გაფიცვული. სამწუხაროდ აქამდე არსებული კომუნიკაცია სამინისტროსთან იყო ძალიან რეაქციული. მათი პირველი კომუნიკაცია იყო ის, რომ მათ ღამე, როგორც აღნიშნეს, ჩააგდეს განცხადება, რომ ოღონდ არ გაუფიცულიყავით და გააკეთეს ყველაფერი და მათ თქვეს, რომ 40-დან 60%-ამდე გაზდინენ ხელფასებს. ეს იყო მათ მიერ ეწოდებული პირველი ნაბიჯი. 60%-ით და 40%-ით 300 და 400 ლარიანი ხელფასების გაზრდა, ეს 100 ლარიანი ზრდაც არ არის, მითუმეტეს მაშინ, რომ 2007 წლის მერე არ ყოფილა ხელფასების გაზრდა. ანუ წარმოიდგინეთ ის, რომ 2007 წლის შემდეგ ჩვენ გვაქვს 98%-ზე მაღალი ინფლაცია. ანუ 2007 წლის 400 ლარი დღეს არის დაახლოებით 740 ლარი. ეს არის განსხვავება. 100%-ი ზრდა არ არის რეალურად მაღალი ზრდა ინფლაციის გათვალისწინებით და მსყიდველუნარიანობის გათვალისწინებით. სოციალური აგენტების მაგალითად ლიდერი თეან არემანიშვილი აღნიშნავდა, რომ 2007 წელს 5 ლარად 2 ბოთლზე წყიდულობდა, ხოლო ახლა 10 ლარად 1 ბოთლზე წყიდვაც კი ძალიან რთულია. აქედან გამომდინარე პრობლემა საკმაოდ მძიმეა. შემდეგ გუშინ სოციალურმა სააგენტომ გააჟღერა, რომ თითქოს ისინი მზად იყვნენ
წამოსულიყვნენ ანაზღაურება დეკრეტზე, ანუ წარმოიდგინეთ სოციალური მომსახურების სააგენტო, ჯანდაცვის და შრომის სამინისტრო, აი ამ სიტუაციაში სამინისტრო, რომელიც პასუხისმგებელია სოციალურ პოლიტიკაზე, რომელიც უნდა იყოს ყველაზე სოციალური სამინისტრო და სოციალური ინსტიტუცია სახელმწიფოში, ის არ აძლევს დეკრეტს, ანაზღაურება დეკრეტს ამ ადამიანებს. ამასთანავე მნიშვნელოვანია, რომ შრომის სამინისტროს სიპი, როგორიც არის სოციალური მომსახურების სააგენტო, არღვევს შრომის კოდექსს და ასაქმებს მათ მხოლოდ ერთი თვით. მიუხედავთ იმისა, რომ აქამდე იყო დაპირება თამარ ბარკალაიასთან, თამილა ბარკალაიასთან, რომელიც არის მინისტრის მოადგილე, მან თქვა, რომ ეს აღარ იქნებოდა პირველ რიგში, როგორც არის ერთვიანი ხელშეკრულები, რადგან სამი წელი მუშაობის შემდეგ ამ ადამიანებს ეკუთვნით უვადო ხელშეკრულება. ძალიან ბევრი მათგანი მუშაობს 15, 13, 10, 7 წელი და ამ ადამიანებს იანვარში, მიუხედავად მინისტრის მოადგილის დაპირებისა, კვლავ დაუტოვეს ერთვიანი ხელშეკრულებები, რაც მანამდე ჩვენ შევუშვით შრომის ინსპექცია, ანუ ერთი სამინისტროს ერთმოუწყებამ ერთ სამინისტროს მეორე სიპზე დაწერა, რომ შრომის ინსპექციამ დაწერა, რომ სოციალური მომსახურების სააგენტო არღვევს შრომის კოდექსს ერთმიანი ხელშეკრულებების დადებით. რევას, თქვენ ბევრი ფაქტორი ახსენეთ, ბევრი გარემოება ახსენეთ და ისიც უნდა აღვნიშნოთ აქვე, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც სოციალურ სააგენტოში დასაქმებული ადამიანები შრომითი პირობების დარღვევაზე, პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით გამოდიან და საჯაროდ აფიქსირებენ მათ გამოცდილებას, ძირითად პრობლემებს, სირთულეებს, რასაც ისინი ყოველდღურ ცხოვრებაში აწყდებიან. თქვენი შეფასებით საინტერესოა, რატომ არ აღმოჩნდა, რატომ არ დაინტერესდნენ ამ პრობლემებით და ამ საკითხით აქამდე, შესაბამისი პასუხისმგებელი უწყებები თუ პირები და დღემდე რატომ მივიდა ფართო მასშტაბიან გაფიცვამდე საქმე? იქიდან გამომდინარე, რომ მათ არ ეგონათ, რომ ჩვენ სოლიდარობის ქსელი, დამოუკიდებელი პროფკავშირი, ჩვენ ვართ დამოუკიდებელი პროფკავშირი და გვაქვს შექმნილი თბილისის მეტროპოლიტენის და ტრანსპორტის პროფკავშირ ერთობა 2013-დან და სოციალურ მუშაკთა გაერთიანებასთან ერთად პროფკავშირების ახალი გაერთიანება. მათ უბრალოდ არ ეგონათ, რომ ამ ადამიანებს ჰქონდათ ძალა იმისა, რომ გაიფიცებოდნენ და 4 დღე უკვე გასტანდნენ გაფიცვას. დღეს, როგორც იცით თქვენ, გაიმართა ორი აქცია დასავლეთ საქართველოს სააგენტოების და აღმოსავლეთ საქართველოს სააგენტოების პარალელურად თბილისსა და ბათუმში. მიუხედავად ძალიან ცუდი ამინდისა დასავლეთ საქართველოში, იმიტომ რომ სვანეთს, სამეგრელოს და გურიას ძალიან გაუჭირდა, მათ შორის მაღალმთიან აჭარასაც ბათუმში ჩასვლა, მათ იყო ჩვენ პროფკავშირის წევრებს ჰქონდათ გზაზე შემთხვევით, საგზაო შემთხვევაც კი, თუმცა არავინ არ დაშავებულად ევაკუატორის დახმარებით ყველაფერი მოგვარდა. ისინი მაინც ჩამოვიდნენ დაგვიანებით ბათუმში და მაინც დააფიქსირეს თავისი პოზიცია. რატომ ხდება ასე, ეს ჩემი აზრით არ ვიცი, ეს მათ უნდა კითხოთ, რატომ ხდება დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროში ასეთი განკითხვა. რატომ არიან სოციალურად დაუცველები სოციალური სააგენტოს თანამშრომლები? რატომ ირღვევა შრომის უფლებები შრომის სამინისტროში, ხო? ჩვენ ვიცით, რომ ექთნებთანაც იგივე პრობლემა არის, არამხოლოდ არის. და ამაზე რეაგირება ახდება. თუმცა ის სხვა თემა, ამაზე შეგვიძლია სხვა დროს ვისაუბროთ. დღევანდელი აქციების შემდეგ თბილისში ჩვენ რომელიც გავმართეთ კანცელარიასთან, ჩვენ აქციაზე მივმართეთ უკვე შეხვედრით პრემიერ-მინისტრს, რადგან არ ხდებოდა გამოსვლა კონტაქტზე სამინისტროსგან და სამინისტრო მხოლოდ და მხოლოდ აკეთებდა, ასე ვთქვათ, ზედაპირულ განცხადებებს და იღებდა მხოლოდ ერთ პიროვნულ გადაწყვეტილებებს. გაფიცვის პროცესში, როდესაც გაფიცვის პროცესი მიმდინარეობს, აუცილებელია ორ მხრივი მოლაპარაკება, რასაც სამინისტრო არ აკეთებდა და ამით ცდილობდა გაფიცულების დაკსაქსოს. ჩვენ გვაქვს ეჭვი, ძალიან მნიშვნელოვანი ეჭვი, რომ ზოგიერთ რაიონში, მაგალითად თერჯოლაში და ბაღდადში, მიმდინარეობს ზეწოლა. მინდა ახლა კიდევ ერთხელ შევახსენო ყველას, რომ ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული გაფიცვის მომენტში ზეწოლაზე. რაც შეეხება თვითონ სამინისტროს, მას შემდეგ რაც მოხდა შეტანა წერილისა კანცელარიაში პრემიერის სახელზე, რომელიც არ დაგხვდა იქ და უბრალოდ მოუწია წერილის დაწერა, რამდენიმე ხანში მოვიდა, გამოვიდა კომუნიკაციაზე სამინისტრო და ხვალ 12 საათზე წესით უნდა მოხდეს შეხვედრა
კაპიტულ სოლიდარობის ქსელის პროფკავშირის კაპიტულ წარმომადგენლებსა და სამინისტროს ჯანდაცვის სამინისტროს შორის. აი ეს არის ბოლო ინფორმაცია. ვინდა რა ფორმით მოხდება შეხვედრა, ამას გადაწყვეტ ჩვენი დემოკრატიული რევას. შეხვედრა. დიახ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, რომ პროტესტ პარალელურად გავრცელდა ინფორმაცია, თქვენც მათ შორის აღნიშნეთ, თქვა ხელფასის მატებასთან დაკავშირებით 1 თებერვლიდან 40-60%-ით და უკვე ზურაბ აზარაშვილმა, ჯანდაცვის მინისტრმა მიაჩნია, რომ ამ დატვირთვიდან გამომდინარე ეს ანაზღაურება არის ადეკვატური. თქვა, ამ განცხადებას თქვენ როგორ შეაფასებდით? ასევე სოციალურმა აგენტებმაც აღნიშნეს, რომ ეკატერინე ტიკარაძესთან, რომელიც ყოფილი ჯანდაცვის მინისტრია, მასთანაც იყო რაღაც ტიპის მოლაპარაკებები 2021 წელს. წინა წელს, თქვა, დღის წესრიგში რა შეიცვალა, რა ინფორმაციას ფლობთ, თქვა, ადრე მოლაპარაკების ნაწილში, თქვა, რა ინფორმაცია ვრცელდებოდა და ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან და დღეს უკვე, თქვა, რა დღის წესრიგი აქვთ მათ? ნოემბერში მინისტრის სამინისტროს შემოთავაზებული ვარიანტი, რაც ნოემბერში სამინისტროს შემოთავაზებო, გაცილებით უკეთესი იმ ვარიანტთან შედარებით, რაც შემოთავაზეს ახლა. ანუ ხელფასები არ დაახლოებით 120-150 ანუ 100 ლარით უფრო ნაკლები ეხლა, ვიდრე ეს იყო წინაზე. აქედან გამომდინარე, ეს გაუარესებული ვარიანტია, რაც ჩვენთვის მიუღებელია. და ამაზე ეს იქნება პირველ ხაზზე ხვალ მოლაპარაკებების თემა, რა თქმა უნდა. იქიდან გამომდინარე, როდესაც თბილისის საკრებულო მაგალითად საკრებულოს წევრები 4000-იან და 5000-იან ხელფასებს 26 და 40%-ით იმატებენ, მამ ფონზე მშრომელი ადამიანები, რომლებიც 200 და 300 ლარზე მუშაობენ, მათი ხელფასის 10%-იანი ზრდა თუ არ მოხდა და თუ ამ ადამიანებს არ ჰქონდათ ნორმალური ხელფასი, თან იცოდეთ, რომ ეს არ არის საცხოვრებელი ხელფასი. საცხოვრებელი ხელფასი 2021 წლის მონაცემებით ჩვენ დავთვალეთ, ეს არის 1590 ლარი გადასახადების ჩათვლით, ამ დაახლოებით 1270 ლარი ხელზე გადასახადების გარეშე. ანუ 800 ლარზეა საუბარი, ანუ 800 ლარსაც არ უხდის ჯანდაცვის სამინისტრო თავის სიფში დასაქმებულ ადამიანებს. ეს არის რაზია ლაპარაკი. ეს არის უდიდესი უთანასწორობა და ჩემი აზრით უდიდესი უსამართლობა და უსინდისობა, როდესაც ადამიანი ამბობს, რომ ეს არის თურმე საკმაყოფილო. უბრალოდ წარმოუდგენელი. ეს ნიშნავს იმას, რომ საერთოდ არ აქვს შეხება ქვეყანაში მშრომელ ადამიანებთან არსებულ ელიტებს. ან რაღაც ბუშჩი არიან გამოკეტილები, დადიან სულ საზღვარგარეთ, ერთმანეთს ესაუბრებიან. ხალხი ეს მდგომარეობაში ვარ. მათ შორის ოპოზიცია პოზიცია მნიშვნელობა არ აქვს. აქვს საუბრობნი სოციალური მიმართულებით. რევას, თქვენც აღნიშნეთ წინა კითხვაში საუბრის დროს და აუცილებლად უნდა გკითხოთ, სოციალურ ქსელში გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ სოციალური აგენტების შევიწროება დაიწყო, ადგილი ჰქონდა ასევე ფსიქოლოგიურ წნეხს. საინტერესოა უფრო ვრცლად რომ გვითხრათ, რა სახის ინფორმაციას ფლობთ ამ საკითხთან დაკავშირებით. მე რა სახის ინფორმაციას ვფლობ, არის ის, რომ არაფორმალური გზებით ცდილობენ სამუშაოზე დააბრუნონ ეს ადამიანები, მოატყუონ და უკანონო გზები გამოიყენონ. მათ შორის მათი არამხოლოდ მუქარა, არამხოლოდ ზეწოლა, არამედ მაგალითად დაშანტაჟების შემთხვევებით შეიძლება გამოიკვეთოს თქვენი ინფორმაციით. კონკრეტულ რეგიონებზე ამაზე ჩვენ დაწოლებით, აუცილებლად მოგახსენებთ საჯაროდ ყველას და აუცილებლად იმ შემთხვევებს, რომელსაც ჩვენ დავაფიქსირებთ, აღძრავთ სისხლის სამართლის საქმეს. დიახ, რევას, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვისაუბროთ პანდემიის პერიოდზე, როდესაც პანდემიის პერიოდში ჩვენ არაერთი პროტესტი ვიხილეთ, თქვენ მათ შორის ახსენეთ ექნების პროტესტიც და სხვა მრავალი სოციალური პროტესტი. საინტერესოა თქვენი დაკვირვებიდან გამომდინარე იმ პროცესში, რომელშიც ახლა თქვენ ხართ და ძალიან ბევრი დეტალი იცით, რა საერთო კონტურები აქვს სწორედ სახელმწიფოს მხრიდან ამ სოციალური პროტესტების მიმართ მიდგომას? რა ვლინდება ამ მიდგომაში სახელმწიფოს მხრიდან, განსაკუთრებით სოციალური პოლიტიკის კუთხით? ჩვენი სახელმწიფო, ეს საერთო მიდგომას მესაჯებით, ბოლო 30 წელი არის ანტისოციალური სახელმწიფო, რომელშიც სოციალური უფლებები და სოციალური პოლიტიკა არის მხოლოდ და მხოლოდ ქაღალდზე, რაც არ არსებობს. ეს არის იგივე შრომის პოლიტიკა, სოციალური პოლიტიკა, ჯანდაცვის პოლიტიკა, იმიტომ ჯანდაცვის პოლიტიკაში საერთოდ განუკითხაობა ხდება. რაც შეეხება თან პანდემიას, მინდა აღვნიშნო, რომ ამ ადამიანების ხელფასი, ფიქსირებული ხელფასი უშუალოდ სოციალური აგენტებისა, უშუალოდ სოციალური აგენტებისა იყო 80 ლარი. და ისინი მუშაობენ გამომუშავებაზე. გამომუშავებაზე თითო შევსებულ დეკლარაციაში 4 ლარი იყო. ჩვენ ვითხოვთ ახლა 12 ლარს, ანუ 4 ლარი იყო და პანდემია როდესაც დაიწყო, ეს ადამიანები დარჩნენ თვეში 80 ლარზე. ანუ 80 ლარზე როგორ უნდა იმუშაოს ამ ადამიანებმა. და შემდეგ ის ჩვენი სოლიდარობის ქსელის პროფკავშირის წევრებით
და ჩვენი ასე ვთქვათ პირველი პროტესტი 2020 წელს 2019 წელს დაიწყეთ საერთო სამსაკითხო მუშაობა 2020 წელს პირველი სოციალური აგენტები და მათი ხელფასი გაიზარდა თითქმის 263 ლარამდე ხელზე ეს იყო დასაწყისი ან 80 ლარზე დარჩენ ეს ადამიანები და ჩვენ რომ არ გაგვიპროტესტებინა ეს ისინი კვლავ 80 ლარზე იმუშავებდნენ სახელმწიფო ამაზე არ იზრუნებდა ასევე ადამიანებმა რომლებმაც ეს გააპროტესტეს მაშინ სოციალური მომსახურების სააგენტომ მათ დაემუქრა დისციპლინური საქმეების აღძრის წერილი დაემუქრა რის შემდეგაც ჩვენ ჩავიგეთ მიმართეთ შრომის ინსპექციას და მოუწია სააგენტოს დისციპლინური საქმეების უკან დაწვა ამის შემდეგ მე ჩემ ინფორმაციით თუ სწორად მახსოვს შეიცვალა კიდეც უფროსი სოციალური მომსახურების სააგენტოსი თუმცა ახლა სოციალურ აგენტებთან ერთად არიან შემოთებული სხვა პროფესიებით სოციალური მომსახურების აგენტონამ, როგორც არის სპეციალისტები, პენსიაზე მომუშავე ადამიანები, იურისტები და ასე შემდეგ. მათი ხელფასებიც არის მიზერული. ეს არის მიზერული ხელფასები. მაშინ როდესაც სხვა სიპებში ბევრად უკეთესი მდგომარეობაა. დიდი მადლობა რევას გადაცემაში მონაწილეობისთვის და ამ თემებზე ვრცლად საუბრისთვის. რევას კარანაძე სოლიდარობის ქსელის პროფკავშირის გენერალური დივანი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა რევას, მე მშვიდობები და ჩვენ შემდეგ ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. 16 იანვარს მთელი საქართველო ტრაგიკული და შემზარავი ფაქტის მომსწრენი გახვდით. ყოფილი სანატორიუმ ქართლის ერთ-ერთმა მაცხოვრებელმა სიცოცხლე პროტესტის ნიშნად სუიციდი დაასრულა. დენულთა პროტესტის უწყვეტი კერა გასული წლის დეკემბრის მიწურულს თბილისის ზღვის დასახლებაში მაშინ გაჩნდა, როდესაც საცხოვრების საყდენი კედლებიდან ბათქაშის მასშტაბური ცვენა დაიწყო. ჭერისა და კედლების ნგრევის ამსახველი არაერთი ვიდეო გავრცელდა სოციალურ ქსელშიც გასულ დღეებში. დევნილებმა საავტომობილო გზის გადაკეტვაც სცადეს, ხოლო შემდგომ პროტესტმა სულ მეტი მხარდამჭერის მობილიზება შეძლო და საპასუხოდ გაჩნდა დევნილთა მადისკრედიტირებელი და ცილის მწამებლური არაერთი პოსტი შეფასება თუ გამოხმაურება. სანატორიუმ ქართლში მცხოვრები დევნილების საკითხმა კიდევ ერთხელ გააქტიურა სახელმწიფო სტრატეგიაზე დევნილთა ინტეგრაციასა და დეოკუპაციის პოლიტიკაზე დისკუსია. ჩვენი მომდენო ვრცელი რეპორტაჟის ფარგლებში მიმოვიხილავთ როგორც აღნიშნულ ისე მონათესავე საკითხებს. ელიკო ბენდელიანი, თამარ საუთიევა და თამარ თოლორდავა არიან ის ადამიანები, ვინც საკუთარ გამოცდილებას გაგიზიარებენ დევნილობისა და მოლოდინის 30 წლიანი პერიოდის შესახებ. 16 იანვარს თბილისის ზღვასთან ყოფილ სანატორიუმ ქართლში, სადაც დევნილები ცხოვრობენ 52 წლის კაცმა თავი მოიკლა. და გავრცელდა ინფორმაცია, როგორც მისი ოჯახის წევრები და მეზობლები ამბობენ, რომ მან ეს ნაბიჯი პროტესტის ნიშნად გადადგა, რადგან აღნიშნული შენობა, სადაც ისინი ცხოვრობდნენ, ცხოვრებისთვის შეუსაბამო იყო. ჩვენ ასევე ვნახეთ 2015 წლის ექსპერტიზა, რომელიც თქვა სახლს ჩაუტარდა და ამ ექსპერტიზამ აჩვენა, რომ ეს სახლი იყო ავარიული, ცხოვრებისთვის შეუსაბამო, აი ამ პერიოდიდან 6 წელი გავიდა, მაგრამ სახელმწიფო მაინც ვერ უზრუნველყო დევნილების განსახლება. ელიკო, თქვენთან საუბარი მინდა სწორედ აი ამ ფაქტის შეფასებით დავიწყოთ, როგორ შეაფასებდით ამ ფაქტს, რა ვიხილეთ და რატომ ვიხილეთ თქვა პროტესტის ეს უკიდურესი ფორმა? მოგესალმებით და პირველ რიგში მადლობა, რომ ამ თემით დაინტერესდით, რადგან ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ თემებზე გარკვეული მსჯელობა იყოს. ლებია უკვე რომ დევნილთა საკითხმა დაკარგა თითქმისაკონტაქტუალიზაცია და ჩვენ უფრო და უფრო იშვიათად ხედავთ იგივე მედიაში ამ თემებზე სიღრმისეულ დისკუსიებს, თუმცა ბუნებრივია დევნილების პრობლემა ყველა უწავეთ გასდა მწავედ შეება ეს პრობლემა. კონკრეტულად ამ ფაქტს რაც შეეხება, ეს რა თქმა უნდა ტრაგედია არის და არა მხოლოდ ოჯახისთვის, ალბათ ზოგადად ფერი დევნილის საზოგადოებისთვის ძალიან ძიმე იყო ეს ფაქტი, იმიტომ რომ ეს ყველაფერი რაღაც კიდევ ერთხელ გააცოცხლა თითქოს ის ტრავმები, რაც ამ თემს აქვს გადატანილი. სამწუხაროდ დღევანდელი სტატისტიკით დევნილთა 50%-ია მხოლოდ განსახლებული, რაც იმას ნიშნავს, რომ დევნილთა საკმაოდ დიდი ნაწილი კვლავ მოლოდინში არის განსახლების. ბუნებრივია ამ დარჩენილი 50%-დან გარკვეულ ნაწილს თავისი სახსრებით შეძენილი აქვს საცხოვრებელი, თუმცა დღემდე საკმაოდ დიდი ნაწილი არის ადამიანების, ვინც კომპაქტურად ცხოვრობენ ასეთ მსგავს ავარიულ შენობებში, ან კერძოდ კირით ან ისე არიან გასულები და ეს პრობლემა არის. ბოლო წლებში სახელმწიფოს მხრიდან გადაიდგა გარკვეული ნაბიჯები, არ შეიძლება ითქვას, რომ არაფერი არ კეთდება და წელს განსაკუთრებით პანდემიის შემდეგ რამოდენიმე ავარიული კორპუსი დაიხურა. თუმცა ჩვენ მუდმივად ვამბობთ, რომ ის ტემპი, რა ტემპითაც ხდება განსახლება, არის არასაკმარისი.
ადამიანები 30 წელია მართლა ელოდებიან, როდის მოხდება, რომ ღირსეული საცხოვრებელი პირობები ქონდეთ და ამ წლების მანძილზე ყოველ დღე არიან მოლოდინში, რომ აი ხვალგამსახლება მოხდება, დღის განსახლება მოხდება, არც ვერც ადგილზე ვერ მკვიდრდებიან, განსახლების პროცესის უსასრულოდ გაიწელა და ეს არის ძალიან ძიმე ტვირთი, რომელიც დევნილ საზოგადოებას აწვევა. ელიკოსთან საუბარს ჩვენ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით, მანამდე თამარ საუთიევა უნდა შემოგვიერთეს. თამარი სანატორიუმ ქართლის ერთ-ერთი მაცხოვრებელია, ის უკვეთ მოგვიყვება იმ პრობლემების შესახებ, რომლებსაც დევნილები ყოველდღიურად აწყდებიან ჩვენ სახელმწიფოში. კორპუსს რაც შეეხება, დაზიანებული არის კორპუსი. ბოლო ექსპერტიზა, რომელიც მას ჩაუტარდა, იყო 2015 წლის და ექსპერტიზის დასკვნა არის შემდეგნაირი, რომ კორპუსი არის სიცოცხლისთვის საზიანო და თქვათ ეს ნებისმიერ დროს შეიძლება კორპუსი დაინგრეს. ახლა ჩამოინგრა იმანო ხარ ლევანი უჩენთან რომ მოდიოდი ბუღი იდგა მოიწეზე. დევნილები ზოგადად ყურადღებას იპყრობენ ხოლმე სამწუხაროდ მარტო ესეთი უკიდურესი ფორმებით და აი არაერთი შემთხვევა არსებობს იმისა წლების განმავლობაში, როდესაც დევნილმა გადაისხა ბენზინი იმისთვის, რომ მისთვის ყურადღება მიექციათ და ეს არის ძალიან სახიფათო მესიჯი ხომ საზოგადოებაში რეალურად, რომ აი თითქოს შენ ყურადღ ებას ვერ მიიპყრობ იქამდე, სანამ რაღაც ესე უკიდურეს ზომას არ მიმართავ და სანამ თქვათ შენ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას არ შეუქმნის საფრთხეს და მინდა ამეთერის საშუალებითაც მოუწოდო ადამიანებს, რომ ასეთი გზებით უბრალოდ არაფრის მიღწევა არ ღირს სამწუხაროდ. რაც შეეხება ჯანდაცვის მინისტრს, რომლის პირდაპირ მოვალეობაც არის ადამიანებთან კომუნიკაცია, მისი მხრიდანაც ძალიან მომხმარი სახით გაჟღერდა, რომ ამ ადამიანის პრობლემას ნუ დავუკავშირებთ დევნილობის საკითხებს და რომ ეს იყო უბედური შემთხვევა. მინიმუმ, ჩემი აზრით, მინიმუმ უნდა გამოეხატა მას მხოლოდ გულის ტკივილი იმასთან დაკავშირებით, რაც მოხდა და თავი შეეკავებინა თავისი ვარაუდებისგან, რადგანაც ჯერ გამოძიება არ არის დასრულებული, რაც ძალიან არაეთიკური იყო და შეიძლება ითქვას, რომ იყო სრულიად ამორალური. ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ მაგალითად ბავშვთა კეთილდღეობის სფეროში გადადგმულ რეფორმებზე. მართლა ნამდვილად საამაყო ის რეფორმები, რაც გადაიდგა ამ სფეროში, მეც მივესალმები, მაგრამ ჩვენ არასდროს საუბრობთ დევნილ ბავშვებზე, რომლებიც სიცოცხლისთვის შეუთავსებელ და სიცოცხლისთვის საფრთხეშემცველ გარემოში ცხოვრობენ და თითქოს აი ეს არის ძალიან ბუნებრივი. თითქოს იმ თუ დევნილი ხარ, არაუშავს თუ ასეთ გარემოში იცხოვრებ, თითქოს თუ დევნილი ხარ, არაუშავს თუ დაიჩაგრები და თითქოს თუ დევნილი ხარ, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში არის დაახლოებით 300,000 დევნილი და თუნდაც 300,000 დევნილიდან 40,000 დევნილს თუ მისცეს, თქვათ, ფართი, ხდება ამის განზოგადება, ხდება განზოგადება იმისა, რომ ერთი და იგივე ადამიანები ეთხოვენ მუდმივად საცხოვრებელს და რეალურად არ ხდება საჭიროებების გააზრება, ხომ? ჩვენ არც ერთი მცხოვრებ ადამიანს არ აქვს არც სამსამი ბინა და არც თითო ბინა. აი თქვენ ვინც ფიქრობთ, რომ ჩვენ ასეთ გარემოში ვცხოვრობთ, მაშინ როდესაც თქვათ თითქოს გვაქვს ბინები, ანუ თქვენ ასე მოიქცეოდით, ეს არის თქვენი პოზიცია, რომ თქვენ შვილებს აცხოვრებდით ასეთ გარემოში და თქვათ ბინას გააქირავებთ, ან სულაც გაყიდით. აქ მთავარი აგრესია და მთავარი ასე ვთქვათ ხედვა რაც არის ის, რომ თითქოს დევნილების გამო მოხდა აფხაზეთში ომი და თითქოს არაუშავს, რომ ამ ადამიანებმა იქ დავკარგეთ ქონება, დავკარგეთ პერსპექტივა, დავკარგეთ მშვიდი ცხოვრების უფლება, თითქოს არაუშავს, რომ ამდენი წელი ვიბრძოდით იმისთვის, რომ უბრალოდ გადარჩენილიყავით, თითქოს არაუშავს და ძალიან ბუნებრივი იყო ის, რომ საერთოდ არაფერი გაგვაჩნდა და მართლა ნულიდან დავიწყეთ ცხოვრება. ვაგრძელებთ საუბარს ელიკო ბენდელიანთან და ინტერვიუს ამ ნაწილში ჩვენი საუბრის თემა შეეხება შემდეგს. ზოგადად სოციალური პოლიტიკის პრიორიტეტად დევნილების საკითხი რატომ არ იქცა და თვითონ სტრატეგიას თქვენ რაც თქვით, ხო, ის ტემპები არ არის საკმარისი? ჩვენ ასევე ვიხილეთ აი აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით, ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ აზარაშუმა აი ამ ფაქტს უბედური შემთხვევა უწოდა. 2007 წლამდე, 2008 წლამდე არანაირი სტრატეგია არ არსებობდა დევნილთა განსახლების მიმართულებით და მხოლოდ იყო ერთადერთი მიმართულება, რომ უნდა დაბრუნებულიყვნენ და მუდმივი მოლოდინი, რომ აი
მალე მოხდება დაბრუნება. სადაც ის შემოშავების შემდეგ დაიწყო აი ეს პროცესი, რომ განსახლება უნდა მომხდარიყო და ადამიანებს გადაეცათ საცხოვრებელი და ასე შემდეგ. თუმცა ჰელი ეს პერიოდი დევნილებს აქვთ განცდა, რომ ის პროცესი, რომელიც განსახლებას უკავშირდება, საკმაოდ არასამართლიანად მიდის და ესეც არის ერთ-ერთი ყველაზე მწვავე პრობლემა, რაც მუდმივად გვაქვს. სამინისტრო, მაშინდელთა სამინისტრო ჯერ კიდე იყო შეიმუშავა კრიტერიუმები, რაც თქვა და მისასალმებელი, ამიტომ გარკვეული რიგითობა უნდა არსებობდეს, ვინ არის პირველი, ვისაც მოხდება განსახლება, თუმცა დევნილებს მუდმივად აქვთ განცდა, რომ მიუხედავად აი ამ ყველაფერ სისტემისა, ეს პროცესი არ არის გამჭვირვალე. თავის დროზე იყო არასწორი გადაწყვეტილება დევნილთა სამინისტროს გაუქმება. რაც კიდევ ერთხელ იმაზე მეტყველებს, რომ ეს თემა თვითონ ნაკლებ პრიორიტეტული გახდა. სააგენტო აგრძელებს ამ საქმიანობას, თუმცა სამინისტროს სხვა პოლიტიკური წონა ჰქონდა, დევნილებს სხვა ნობის ხარისხი ჰქონდათ. იყო მინისტრი, რომელიც უშუალოდ მხოლოდ დევნილთა საკითხებზე იყო პასუხისმგებელი. დღეს დევნილთა ხმა ჩვენ არ გვესმის არც პარლამენტში, ჩვენ დევნილთა ხმა არ გვესმის არც აღმასრულებელ ხელისუფლებაში, არც ადგილობრივი ხელისუფლების დონეზე. იგივე მე ჩემ კოლეგასთან ერთად ათია ჭანკვეტაძეს და ახალბათ ნინო კალანდარიშვილთან ერთად წიგნზე ვმუშაობთ ხალები ომის დროს და ამის შემდეგ და უამრავ დევნილს შევხვდით და რომ ვეკითხებოდი აი დევნილი პოლიტიკოსი, აი არავინ არ ყავთ ვინც მიაჩნიათ რომ ეს ადამიანი არის მათი უფლებების დამცველი, მათი ხმის გამჭერებელი. საკრებულოში თბილისში კი სადაც დევნილები მრავლად არიან წარმოდგენილი, არც ერთი დევნილი არ არის წარმოდგენილი. თემაზე საუბარს თაკო თოლორდავასთან ვაგზელებთ. ის საკუთარ გამოცდილებას გაგვიზიარებს დევნილობის იმ სირთულეების შესახებ, რომლებსაც იძულებით გადაადგილებული პირები გადიან თავიანთი მძიმე ცხოვრების გზაზე. თაკო 14 წელი ცხოვრობდა სანატორიუმ ქართლის მეზობელ კორპუსში. პირველ რიგში მინდა რომ მიუსამძიმრო გარდაცვლილის ოჯახს, ასევე სანატორიუმი ქართლის და მთლიან თბილისის ზღვის დასახლების კვიდრებს და ასევე ცხადია, მე მგონია რომ ესეთი ტრაგიკული ამბავი არის, რომ არ ვიცი, მე მგონი ძალიან საქართველოსაც უნდა მიუსამწიმო. ჩემთვის ძალიან ისეთი მკივნეული თემა არის, იმიტომ რომ ჯერ ერთი აფხაზეთიდან ვარ მეც და მეორე ამბავი ის არის, რომ თბილისის ზღვის დასახლებაში გავიზარდე 14 წელი, ომის მერე 14 წელი იქ ცხოვრობდით მე ჩემი ოჯახი და ამიტომ საკმაოდ რთულიც არის ამ თემაზე საუბარი. შესაძაც განსახლების პოლიტიკაზე ვლაპარაკობთ, ახაც მნიშვნელოვანია, რომ ისე დემილთა დასახლებები არ შექმნა სახელმწიფომ, ხო? იმიტომ რომ ძალიან დიდი შანსია, რომ ისე რაღაც გეტოთ არ გადაიქცეს, ხო? მე მგონია, რომ ინტეგრაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანია უბრალოდ რომ ეს ადამიანები ჩეულებრივ დასახლებებში იყვნენ განსახლებული და ინტეგრაციის საშუალება ჰქონდათ. 2 თუ 3 წელი, როდესაც დირსის ამბავი მოხდა, იქაც ვისმენით, ხო, რაღაც აი ამ კომენტარებს, რომ რაღაც არ ეტევიან ეს დევნილები თავიანთ ადგილას, იქ რაღაცებს ეშინოდათ, რომ შეიძლება ეს დევნილები მოვიდნენ და გაზონები გადათელონ და მთელი ამბები, ხო? ამიტომ მე მგონია, რომ ის კიდევ ერთხელ წარმოჩინდა ზუსტად ეს, რომ ეს ისევ არის პრობლემა, რაღაც გაუცხოვების, რომ გამოდის, რომ ადგილობრივებს მაინც გონიათ რომ მართლა ჩამოსულები ვართ. იმის შეგძნება არ აქვთ, რომ საქართველოა ეს, ხო? და ჩვენი ქვეყნის დედაქალაქია და რა ვიცი, მე მგონი 21 საუკუნეში არავის არ უნდა გვიკვირდეს, რომ ადამიანი შეიძლება აირჩიოს სად იცხოვროს, ხო? სოფელში იქნება ეს, ქალაქში თუ ასე შემდეგ. და ავიწყებათ ამ ადამიანებს, რომ ჩვენ ამის არჩევნის წინაშე არ ყოფილვართ, ხო? ფაქტობრივად გადასარჩენად ჩამოვედით აქ. ჩემთვის როგორც არ ვიცი, სამოქალაქო აქტივისტში ჩართული ადამიანისთვის უბრალოდ ეს დემთა დასახლებები იყო დიდი მაგალითი, იმიტომ რომ შეიქმნა ეს კომიტეტები და თვითონ იქაური მაცხოვრებლები ომის შემდეგ მალევე თვითონ იყვნენ ჩართული ძალიან ბევრ პროცესში. ეს იქნებოდა ჰუმანიტარული დახმარების მოპოვება, გადანაწილება, ბაღის გახსნა, სკოლის და ასე შემდეგ. ეს იყო ძალიან ესეთი ჩემთვის დღემდე მნიშვნელოვანი მაგალითი, მაგრამ მალევე რამდენიმე წელიწადში ეს ჩამოიშალა, იმიტომ ადამიანს იმდენად ბევრი სხვა პრობლემა ჰქონდათ, მიხვდნენ რომ დიდი ხნით გადავადა სახლში დაბრუნება, ხო? ამიტომ უკვე გვიწევდა იმაზე ფიქრი, აი აქ თბილისში როგორ უნდა გადავრჩეთ. დევნილებს უნდა ყავდეთ საკუთარი წარმომადგენლები და ის ადამიანები, რომლებიც მართლა ის ადამიანები, რომლებიც მართლა იციან რა პრობლემის წინაშე არიან დევნილები. განსაკუთრებით როცა ვსაუბრობთ აი ამ დევნილთა დასახლებებში. პირველ რიგში ეს ადამიანები უნდა არ ვიცი სწორად როგორ უნდა თქვა, ამ ადამიანებს უნდა მისცენ ხელსაყრელი საცხოვრისი და უსაფრთხო, ხო? აი ხა გუშინას ვლაპარაკავდით ჩემ მეგობარს, რომელიც გვერდით კორპუსში ცხოვრობს და იმან თქვა, რომ ფაქტობრივად შენობა მართლა იშლება და ინგრევა, ხო? ამიტომ
უბრალოდ წარმოუდგენელია, რომ ადამიანებმა იქ ესე შვიდად დაიძინონ იმის იმედით, რომ მეორე დღეს შვიდად გაიღვიძებენ და არაფერი არ მოხდება. ხო, თან სამწუხარო მაგალითები უკვე გვაქვს ჩვენ ბათუმის შემთხვევასაც თუ ეს ტრაგიკულ შემთხვევასაც თუ გავითვალისწინებთ, ხო, სანამდე შეიძლება მიგვიყვანოს უსაფრთხოებაზე არ ფიქრმა. ჩვენ ყველას გვავიწყდება, მე არ მავიწყდება და დევნილებს არ გვავიწყდება ეს, რომ ეს ადამიანები უკვე არიან დევნილები და ამ ადამიანებს უკვე აქვთ გამოცდილი საკუთარი სახლის დაკარგვა. ეს უნდა გავითვალისწინოთ, ამ ადამიანებს ამის შიში აქვთ, რომ ხელახლა უნდა შეიცვალონ გარემო და თუ არ ვიცი, სხვა ქალაქში გადაიყვანენ, სხვა სივრცეში გადაიყვანენ, რომელიც დროებითი იქნება, ხო, ეს მათთვის რამ ხელა ფსიქოლოგიური პრობლემის მომტანი და ტრავმის მომტანი, ამაზეც უნდა ვიფიქროთ. მესმის ამ ადამიანებს, როდესაც ამბობენ, რომ არენდობიან სახელმწიფოს, რომელიც თავაზობს მათ, რომ აი დროებით ქირით გადაიყვან და მერე რამე იქნება. ერთი საკითხი, რაც მაინტერესებს, ასევე არის სამართლებრივი სტატუსის მინიჭება დევნილობის, ხო, ეს ადამიანები, რომლებიც საქართველოს კონტროლება ტერიტორიებზე მოკლედ აღმოჩნდნენ და უკვე ცხოვრობენ წლებია, ვთქვათ, მათი შვილები, რომლებიც უკვე დაიბადებიან და ასევე ვთქვათ, მათზე სტატუსის მინიჭება რა ფორმით ხდება, ხდება თუ არა? სტატუსის მინიჭება ხდება და კანონის თანახმად დევნილი სტატუსი ენიჭება დევნილი მშობლის შვილებს, მათ შორის მათაც, რომლებსაც მხოლოდ ერთი მშობელი ჰყავთ. აქედან გამომდინარე, აი ბოლო სტატისტიკას რო გადავხედოთ, ხო, 2020 წლის მონაცემებით, აი დევნილთა რაოდენობა გაიზარდა 18000 რაღაც დაახლოებით 900 პირით. რაც კიდევ ერთხელ ამაზე მეტყველებს, რომ ეს სტატისტიკა, ჩვეულებრივად რეგისტრაცია ხდება ყველას, ვისაც სრული აქვს და განაცხადი შეაქვს. თუ ერთ-ერთი მშობელი დევნილი არის, მეორე მშობლის თანხმობის საფუძველზე სტატუსის მინიჭება ხორციელდება. ერთი მხრივ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც უკვე აღნიშნეთ, იმიტომ რომ ეს ბავშვების სამართალმოყვეთრები არიან და იყო სხვადასხვა დროს საუბარი, რაც შეიძლება გაკეთებულიყო, უნდა ენიჭებოდეს თუ არა ამ ბავშვებს დევნილი სტატუსი. თუმცა მეორე მხრივ არის, რა თქმა უნდა, აი ეს შიშები და იმაზე საუბარი, რომ ასე თუ გაგრძელდება, ეს რაოდენობა კიდევ უფრო გაიზრდება, ეს ადამიანების ტემპი განსახლების ძალიანელად ის, რომ ამ ადამიანების განსახლებაც უნდა მოხდეს და აქ მნიშვნელოვანია და საჭირო ხედავ, რომ რაღაც პოლიტიკური გადაწყვეტილება იქნას მიღებული, ბუნებრივია. ჩემი პირადი მოსაზრება არის, რომ სტატუსი უნდა ენიჭებოდეთ ამ ადამიანებს, თუმცა რამდენად განსახლების პროგრამაში ეს ყველა ადამიანი, ვინც დევნილად არის რეგისტრირებული, ეს სასრულო პროცესზე უნდა იყოს თუ არა, ნუ რა თქმა უნდა, ალბათ არა და ამიტომაც ერთ-ერთი დამატებითი არგუმენტი და უნდა მოხდეს სწრაფი განსახლება, ესეც არის, თუ სწრაფი განსახლება მოხდება უკვე ის ადამიანი, ვინც განსახლებულია, მათი შთამომავლებიც ითვლებიან განსახლებულად. ინტერვიუს ამ ნაწილში გსურს, რომ დევნილთა შესახებ მალხაზ რეხვიაშვილის მიერ მომზადებული რეპორტაჟის ფრაგმენტი შეგახსენოთ ჰეშტეგის არქივიდან, რამდენიმე წუთში კი ელიკოსთან საუბარს ისევ გავაგრძელებთ. ჩალეწილი მინები, სოკოთი დაფარული კედლები, კიბეებზე გასაშრობად გამოტანილი სარეცხი, აყრილი პარკეტი, კორიდორში მოწყობილი სამზარეულო და რენტგენის კაბინეტი მეზობლად. ეს არის ყოველდღიურობა, რომელშიც აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული პირები ცხოვრობენ. თბილისში, დიღომში, პაიჯაძის ქუჩაზე. ერთი ტუალეტი და 20 კაცი. წარმოგიდგენია, სხვანაირად არ გამიგო, შეიძლება რომ ვერ მოასწრებ, სად დავიბანო მე, მითხარით აბა? ასეთ პირობებში დღევანდელ დღეს ჩვენი თავრობა თუ აკეთებს საჭმელს, აი აქ, აი ასეთ პირობებში. ეს არის ჩვენი ცხოვრება. რაღაც დარჩენილი ცხოვრება? მინდა ვიცხოვრო ცხოვრებით, რომელიც აი ჩვეულებრივი რა, შვილიშვილი რომ მოვად, ამჟამად ვერ დააწვენი. ერთთან რომ მიდიხარ გეუბნება, რომ ის არისო და მეორესთან რომ მიდიხარ გეუბნება, ის არისო და აი იმის ბრალიაო და ბოლოს სადღაც იმალე პუჩისტებამდე მივდივართ, რომ აი იმათი ბრალიაო საერთოდ აფხაზეთთან რო გამოგიშვესო. ვაგრძელებ საუბარს ელიკო ბენდელიანთან და ინტერვიუს ამ ნაწილში ჩვენი საუბრის თემა შეეხება დევნილობის ზოგადად სოციალურ და ფსიქოლოგიურ შრეებს, ხო, ისინი ხედავენ გულგრილობას, რაც თქვენ ახსენეთ, დაცინვას, ქილიქს და თქვა რაც ბუნებრივია განუსაზღვრელ ვითარებაში ყოფნა, არიციან დღეს თუ ხვალ რა იქნება და როგორი იქნება მათი შემდეგი დღე.
შეიძლება სახურავი თავზე ჩამოეგცეთ და მათ ყოველდღიურობაზე ეს რა ძირითად პრობლემებს ქმნის. თუ აი უფროსი თაობის დევნილებს აი ეს ტრავმა უფრო მოყვება და აი ომის დაკარგვის საკუთარი საცხოვრებლის ახალი თაობის დევნილებს აი დევნილობისგან მიღებული ტრავმა აქვთ, რადგან ეს საცხოვრებელ პირობებს თავიდან დავანებოთ, იგივე რამდენად მათ ქონდათ რეალიზების შესაძლებლობა, რამდენად აქვთ მათ საარსებო წყაროებთან ცხოვრების შესაძლებლობა, დამოკიდებულებები დევნილთან მიმართ. ხშირად ალბათ არც ჩვენგანისთვის არ არის უცხო, რომ ვიცით რამდენად მასპინძელი თემისგანაც გრძნობდნენ გარკვეულ გარიხულობას. დღემდე ეს დევნილთა ჩასახლებები გარკვეული მათგანი გეტოებად იქცა და ეს ყველაფერი ბუნებრივია აისახა დევნილებსაც. მეორე არის, როგორ ხდება დევნილების წარმოჩინება როგორც ჯგუფის. დევნილები მხოლოდ მაშინ ჩანვარ, როცა ვიღაცა რაღაცა ტრაგედია ხდება, ან რაღაცას მწვავე დაპროტესტებენ. ამიტომ დევნილის იმიჯი საზოგადოებაში ჩამოყალიბდა როგორც მუდმივად რაღაც დახმარების მოლოდინში მყოფი ადამიანი, რომელიც რაღაც შეანგრიეს შენობა, რაღაც აგრესიული ჯგუფის და დევნილების სათანადო წარმოჩენა როგორც რესურსის, რომელმაც დაანბევრი რამე შესძინა ადგილობრივ თემს, მასპინძელ თემს, დევნილები როგორც ადამიანი ანები ვინც ასევე ამ ყველაფერ დაზარალა და რაღაც ნაკლებად ხდება და ეს ყველაფერი ბუნებრივია, არის ერთ-ერთი წყარო იმისა, რომ ეს ჯგუფი ბოლომდე არ არის ინტეგრირებული და რაღაცა ესეთი სტიგმა იქცა დევნილობა და ჩვენ ვიცით დაბერ წარმატებული დევნილი, რომელიც ამ შემთხვევაში არც აღმოჩნდა რომ დევნილია, რადგან ეს მათთვის არასოცირდება რაღაც სასიამოვნო მოგონებებთან და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაზეც ვისაუბროთ. Ну, მათ შორის პირადად ჩემს ოჯახში ნათესავები მყავს დევნილები, ანუ არც ჩემც ეს არ არის უცხო საკითხი, როდესაც 90-იანების პერიოდში სოხუმიდან მოუწია თქვა თბილისში იძულებით გადმოსვლა, თქვა ძალიან მცირე, აი ეს ავადსახსენებელი 36 კვადრატი არც კი იყო, შეიძლება თქვა ბინაში 5 ადამიანი ცხოვრობდა, თქვა დავლაბარში ძალიან რთულ პირობებში და მიუხედავად ამისა იმ დამამცირებელი შეიძლება ვთქვა ძალიან მინიმალური სახელმწიფო შემოწმებისა, ну ასე თუ ისე საკუთარი შრომის ხარჯზე რაღაც კუთხით მაინც მოახერხეს ვთქვა რაღაც ტიპის წარმატებების მიღწევა, თუმცა ესეც ინდივიდუალური შემთხვევებია რა თქმა უნდა და ბევრი პირობითად ბევრს არ უმართლებს, თუმცა დღევანდელ დემოკრატიულ სახელმწიფოში მხოლოდ მოქალაქეების გამართლებაზე არ უნდა ვსაუბრობდეთ, ან რაღაც იღბალზე ჩვენც უნდა შეგვიძლოთ, რომ თუნდაც მოქალაქეებმა თანაბარ პირობებში მოახერხოთ წარმატების მიღწევა თუნდაც და ჩვენი უნარების რეალიზება. ბოლოს შეკითხვა შეიძლება თქვა შემაჯამებელი შეკითხვაც არის, ზოგადად დეოკუპაციის სტრატეგიის ნაწილი თუ არის დევნილების საკითხი დღეს, ამას სახელმწიფო როგორ უყურებს და თქვენი დაკვირვებით თქვა როგორ შეაფასებდით სახელმწიფოს ხედვას სწორედ აი ამ ნაწილში. დევნილთა ჩართულობა მაინც გონია რომ არ არის სათანადო და მნიშვნელოვანი რომ ეს იყოს გაზრდილი, რადგან არაერთხელ აღნიშნა დევნილები მართლა უდიდესი არის სამშობლო მიმართულებითაც მათ შორის. დევნილება ძალიან კარგად იციან თვითონ ამ პრობლემის სათავეებიც, არსიც და აქედან გამომდინარე მგონია რომ დევნილთა ჩართულობა ამ მიმართულებით იქნებოდა ასევე ეფექტურიც, გარდა იმისა რომ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ისინი არიან სწორედ ის ადამიანები, ვინც უნდა დაბრუნდნენ, მეორე მხრივ მათი გამოცდილება, მათი ცოდნა ამ საკითხის დაეხმარებოდა ჩემი აზრით საკითხის სხვა მიმართულების წარმოჩინებას და ასევე დევნილებისთვისაც მნიშვნელოვანი იქნებოდა ფსიქოლოგიური თვალსაზრისით, რომ მათ იგრძნონ, რომ ისინი არიან ამ პროცესის ნაწილები. და დღეს ძალიან ხშირად დევნილებს აღგანცდა, რომ უბრალოდ რაღაც პოლიტიკური მანიპულაციის ნაწილი არიან და რეალურად ეს მათი ზრუნვა არ არის მიზანი. ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ ინტერესებისთვის. ამ მნიშვნელოვანი თემების პარალელურად არ უნდა დაგვავიწყდეს COVID პანდემია და ეპიდემიოლოგიური ვითარება, რომელიც ძალიან საყურადღებოა, განსაკუთრებით ახალი ომიკრონის შტამის გავრცელებასთან ერთად. შესაბამისად, ჩვენ გადაცემა ჰეშთეგის კამპანიიდან ვაქცინა გვიცავს არქივიდან ბოლოს დაგიტოვებთ ვიდეოს. დიახ, მარიამ კოვიდზე გვესაუბრება საკუთარი გამოცდილების შესახებ ვაქცინაციასთან დაკავშირებით. ჩვენ ამ ვიდეოთ იქემშვიდობებით, ერთმანეთს უკვე შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე შეხვდებით. ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ნახვამდის. კარგად ზანდებოდით. მარიამ კოიძე 27 წლის პირველი დოზა ვაქცინა გავიკეთე
ივნისის თვეში, შუა რიცხვებში, შემდეგ მაქედან ერთი თვის შემდეგ გავიკეთე მეორე დოზა სინოვაკი. Და მეორე დოზიდან სამი კვირის შემდეგ დამიდასტურდა კოვიდი. თითქმის ყველა სიმპტომი მქონდა, გადამიყვანეს საავადმყოფოში, სადაც დავყავით 12 დღე. Და 12 დღის განმავლობაში პირველი 3 დღე იყო შედარებით რთული, კრიტიკული. Როცა კატე გადამიღეს, ანუ ფილტვები იყო სრულიად თავისუფალი, არაფერი არიყო. Და შესაბამისად, ანუ გრიპის, ესე მოკლედ რო ვთქვათ, გრიპის მსუბუქი სიმპტომებით გამოუძვერი. ჩემს ირგვლივ, ჩემთან ერთად პალატაში იწვა ორი ქალი, რომელსაც ასევე კოვიდი ჰქონდათ, ანუ დადებითი, კოვიდ დადებითი ქალი. Რომელსაც არ შეეროდათ კოვიდის არსებობა, ნანახმა ცოტა შოკში ჩამაგდო. ეს ის პერიოდი იყო, როცა ჯერ კიდევ ვიყო ადგილები ხელმისაწვდომი და დღეში ამდენი გარდაცვლილი არ ყავდა რამდენიმე კვირის წინ. თავიდან სტატიებს კითხულობდი სხვადასხვა გამოცემების, ვეცნობოდი სიახლეებს, აცრების შესახებ, ვაქცინების შესახებ. იმ მომენტში, როცა გადავწყვიტე აცრის გაკეთება, იყო მხოლოდ ხელმისაწვდომი სინოვაკი და სინოფარმი. მინდოდა ფაიზერის გაკეთება, მაგრამ რახან ხელმისაწვდომი არ იყო, ამიტომ გადავწყვიტე, რომ მოცდის დრო არისო. Მოცა ხედავდი ირგვლივ, რომ სტატისტიკა დღითი დღე გარდაცვლილთა სტატისტიკა იზრდებოდა. შესაბამისად, ნუ არ მქონდა გარანტია, მოდი ესე ვთქვა, რომ გადავრჩებოდი, თავისუფლად შეიძლებოდა ეხლა მე რო 10 არ მქონდეს გაკეთებული. კოვიდი ვერ გადამეტან, ამის გარანტიას არავინ არ გაძლევს. მე ამართლა არ ვიცი რისი იმედი აქვს ხალხს, იმ ხალხზე მაქვს საუბარი, ვინც 10-ის წინააღმდეგია, იმიტომ რომ არ გაქვს გარანტია, რომ გადარჩები. Гарантия, საერთო ზოგადად ცხოვრებაში რისი გარანტია არის? არაფრის გარანტია არ გაქვს 100%-იანი. თუმცა ამ შემთხვევაში ა ფიქრობ, რომ 10 არის გარანტია იმისი, რომ გადარჩები, არ მოკვდები, შეკვდება. შეიძლება შეკვდეს ახლა, შეიძლება შეკვდეს მოგვიანებით, მაგრამ შეკვდება აუცილებლად კოვიდი. მაგრამ გარანტია იმისი, რომ გადარჩები, არის ბევრად მაღალი, ვიდრე ამ შემთხვევაში თუ კი 10-ს არ გაიკეთებ. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ლოდინის დრო არ არის. განსაკუთრებით ასაკოვან ხალხზე მაქვს საუბარი და განსაკუთრებით ორსულებზე, გასულ დღეებში, გასულ დღეების სტატისტიკას თუ გადავხედავთ, არ ვიცი, შემაძრწუნებელია, იმიტომ რომ 3 მილიონიანი ერი ვართ და ყოველ დღე თუ ესე ამდენი რაოდენობის ადამიანი გარდაიცვლება, ნუ არ ვიცი, ძალიან ცუდია. Მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად ყველამ უნდა გაიკეთოს აცრა, ვისაც სიცოცხლე უნდა.